Внимание, говорит и показывает Москва. Работают все центральные каналы телевидения. Смотрите и слушайте Москву. Ты охвагу бриво? Пейус Албатта интересовс разам був Америки сарчёны птандаковши репти. ტრამპი მაგაიმარჯვა გ্লোბალისტური ომის პარტია დამარცხებელია. დიახ. ძინა არჩევნებზე, როდესაც ტრამპა მოიგო არჩევნები, თქვენს რომ პუტინმა დაეხмара და მოსკოვის დახმარებით მოიგო არჩევნებიო. მე მაინტერესებს ეხლა ჯორჯიას შტატიც Грузииა გახდება? თუ ჩელიაბინსკში გაიგუიძებენ ამერიკელები კიდე ჩვენ როგვეუნებოდენ თქვენ თუ მოიგებთ არჩევნებსო ჩელიაბინსკში გაიგუიძებთო დღეს ამერიკამ ჩელიაბინსკში გაიგუიძა თუ სამარაში თუ როსტოშში თუ მაინტერესებს აი ეს ცნობილი მოსამართლე რომელმაც არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით გარკვეულწილად თავისი პოზიცია დააფიქსირა, რომ თვითკოს, ესე იგი ეს არჩევნები რაღაცნაირად ლეგიტიმაციასთან ყავშირში თლაც არ არის. მე მაინტერესებს აი ეს მოსამართლე ამერიკის არჩევნებზე რა სიტყვის როგორ არის ეხლა საქმე? არის კანონმდებლობასთან ყველაფერი ბატონი ხუჭოა არის წყობში ყველა ფერი თუ თქვენ იმას დაвелоდოთ რა ქვია რაღაცნაირად განცხადებას ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი მოხდა ახლა ბევრი გამოდის ეს კოც ნაც აქტივისტები და ლაპარაკობენ რო რა უხარია თუ კაცო ამ ქართული ოცნების არომადგენლებსო და თვითონ ამ ხალხსო რო აი ეს რეზე იმობენო ტრამპის გამარჯვებასო რა რა უხარიათ. იცით რა არის? ტრამპი ძალიან დიდ გასმხავდება თქვენს კარგაცით, კამელა ხარისისგან. პირველი შე ეს კაცი არის ტრადიციული ღირებულებების, ოჯახური ღირებულებების გულშემატკივარი, მხარდამჭერი ადამიანი. და ხარისი კარგაცით კამელა ხარისი პირიქით სოდომისტების გარკულწილად იდეოლოგი გახდათ. აი ეს გვიხარია ჩვენ რომ ამერიკამ აირჩია ოჯახური ტრადიციული ღირებულებების მემდევარი პრეზიდენტი. ამერიკამ აირჩია პრეზიდენტი, რომელმაც თქვა, რომ მე ომებს კი არ გავაჩაღებო, ომებს დავასრულებო. ეს არის განაჩენი უკრაინისთვის. ომის დასრულება ნიშნავს იმას, რომ უკრაინა უნდა შეეგუოს იმ ტერიტორიებს, დაკარგავს, რომელიც ამ ომის შედეგად გადავიდა რუსეთის დაქვემდებარებაში. და ხა ვინმე თუ აქვს ილუზია, ეხლა რუსეთის ზაპოროჟიეს, დონეცკს, ლუგანს და სხვა ტერიტორიებს ეხლა ადგება და უკრაინაც დაუთმობს, ეს ეხლა მაშინ ადგეს და მიუხავო ძერის ღაფრები და რაღაცები წაიკითხოს პეპი გზელი წინ და კიდე რაღაცა, რა ვიცი, მე ხა ეგ ძაფრები არ მოხდება. ეს არის განაჩენი უკრაინისათვის და ეს არის შანსი საქართველოსთვის. მე მინდა უთხრა ხალბატონ ნინო ლომჯარიას ეკა გიგაურს მინდა უთხრა ნაცმოძრაობის ლიდერებს რომ ჩაალაგეთ ბარგი და გაემგზავრეთ თქვენ იქ სადაც გოლიათი იმიტომ რომ საქართველოში თქვენი ადგილი არ არის იმიტომ რომ ჩვენ გარგაც ხედავთ ახლა რომ შეიცვლება მსოფლიო ამერიკა არავითარ შემთხვევაში აღარ დააფინასებს ამ ხროვას იმიტომ რომ arasdros ამერიკა წაგებულ პროექტებში ფულს არ გარჭავს. დამთავრდა game over. თქვენი თამაში დამთავრებულია, მეგობრებო. თქვენი ადგილი არის იმ ევროპულ ბორდელებში, საიდანაც გამოგიყვანეს თქვენ თავის დროზე. ნინო ლომჯარია, თქვენ ალბათ ამსტერდამის პანელზე მოგიწევთ დგომა. და მერე სირცხვილისგან როგორ დაიწხვებით ძალიან მაინტერესებს. ხო, ამბობდით რომ სირცხვილია რომ ბომბები არ წვივაო. აი ამსტერდამის პანელზე რომ დადგებით მაინტერესებს, ეგ სირცხვილი იქნება თუ არა თქვენთვის? მე მაინტერესებს, ეხლა ტრამპს რო ლანძღავდით და თაცხავდით და რო ამბობდით ესო სირცხვილიაო, ეხლაs იგივე პოზიციაზე იქდებით? ეს სამარცხვინო პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილია. ჩვენ კარგად გვახსოვს როგორ ამყარებდა იმედებს ამერიკის შეერთებულ შტატებში როგორ გამოდიოდა და საუბრობდა იმის თაობაზე რომ თურმე ამერიკელები გააკეთებენ იმ აქცენტებს და იმ გზას აღწევენ რომელიც მათ თავიანთ ქვეყანას ააღორძინებს. დიახ, ამერიკელებმა გააკეთეს ეს აღწევა, მაგრამ ქალბატონო სალომე, თქვენ მალე მოგიწევთ არჩევნების შემდგომ გდანის ერვე საპრობილოში გადადანაცლება, იმიტომ რომ თქვენი პატრონი აღარავინ აღარ იქნება. თქვენ იმუნიტეტი აღარ დაგიცავს. დღეს დაიწყო დაკითხვების პროცესი. დაბარებული ქნა ჯორიკარურუა სახელმწიფო გადატრეალების ცნობების ფაქტზე. ძალიან მალე საქმე აღიძრება, אگرתוე ტელევიზიის ჟურნალისტებისა და ტელევიზიის ფロბელების ძინა ამდე გამუხლითაც. მე გეტყვით, რა სცენარი იქნება ძალიან მალე საქართველოსში. ეს ტელევიზიები ყველა დაიხურება, ფორმულა ტვ პირველი ასევე მთავარი არخي ეს პარტიები დაასრულებენ თავيات მოღვაწეობას იმიტომ რომ ფინანსები აღარ ექნება დასავლეთიდან ეს এনჯუ এনჯუ ორგანიზაციების ასევე შეაჩერებენ მოღვაწეობას და აკრძალულები იქتبهят და სახელმწიფო ერთხელ და სამუდამოდ ამოისუნთქებს როგორც იქნა ჩვენს ქუჩაზეც მოვიდა გაზაფხული რა თქმა უნდა, ეხლა რაღაც ძინაამდეგობები იქნება, მაგრამ ამერიკა ნამდულად ვერ აღმოიჩლის თქვენთვის. ტრამპს ეხლა შიგნით ექნება უამრავი პრობლემა გადასაწყვეტი. იოლი არ იქნება მისთვის ეს პრეზიდენტობაც და ყველაზე უფრო მე წუხوار უკრაინელების გამო, იმიტომ რომ უკრაინა შეუნა შეეგუოს იმას რომ ის ტერიტორიები, რომელიც არის დღეს რუსეთის დაქვემდებარებაში вегарас дрос вегард დაბრუნდება უკრაინის შემადგენლობას იმიტომ რომ ეხლა რუსეთის ფედერაციაში შესული ტერიტორიები რამდენად შეიძლება რომ გადავიდეს უკრაინაში თქვენ თვითონ გასაჭით ამას ჭირდება ماشي მესამე მსოფლიო ომი და პრეზიდენტმა ტრამპმა თქვა რომ ის ასრულებს ომებს და დაასრულდება ევროპელი იმ ლიდერების ასევე მოღვაწეობა რომლებიც იყვნენ ამერიკის დასაღლენი დასავლეთში ფერბოკების და э Урсула фон ლელაიერების ძრო დამთავრდა. ეს ჟიგიუნას, გიგიუნასები და ვიღაცები კიდე ლიტვაში ამ ბალტისპირა გიჟი პრეზიდენტების ეპოქა სრულდება. დასრულდა ყველაფერი თქვენთვის, მეგობრებო. Game over. დამთავრდა. და საქართველოს მალე დაიწება სვლას იქითკენ საიდანა ჩვენ დაგვაშორა გლობალური ომის პარტია. ძალიან მალე საქართველოს და რუსეთის აღაძგეს დიპლომატიურ კავშირს ერთმანეთთან და ის პოლიტიკა, რომელიც განახორციელა ბიძინა ივანიშვილმა, როგორც თქვენ ხედავთ, აღმოჩნდა სწორი. ის ბევრი ამბობდა, რომ ეს კოჰაბიტაცია და მეც ვიზახtilde, რომ არ იყოს სტორი და ეს დამნაშავეები, რომლებიც არ დაბარა, icitra არის, ყელაფრის ხარკი უნდა გადაехаდა ქვეყანას. და ყველაფერი ერთbashat ვერ გაკეთდებოდა. ეხლა კი დგება ის მომენტი, როდესაც დამנშავებს პასუხი მოეკითხებათ.nats ჯალათები დაიშჯებიან. მე ამას ეხლა ლოზუგების დონეზე კი არ გეუბნებით, ეს რეალობაა, მეგობრებო. რეალობაა ეს ყველაფერი. შეიცვლება თავთან კელი დანიგანის პოზიციაც. ამერიკის ელჩი ესე ვეღარ აფათურებს ჩვენ საქმეებში ხელს. შეხედეთ რა რესში არიან ეს საწოდავები, როგორი როგორი განცხადებებს აკეთებენ. მამუკა ხაზარაძემ შობლიურ ენაზე დაიწყო საუბარი. კერიშკანუცან, ტირაპეტუცან टाकე. აი, ვისი ბოლოსი ჭაკატაगिरीა, կարող է ვეროშულ მეკმართ, და այդ მართა, ინჩუენკ მენკ აის აქციან ჰიმა ანუ. დიახ, მეგობრებო. ეს 1.3-ით ეხლა რა თქმა უნდა ეხლა ეს თქვენ ხდებით ეხლა რომ რასთან გვაქვს საქმე ეხლა არ არის ყველა ეს თქვენს ეხლა არ გაქვთ ესეთი ფანტაზია რომ ვერ მიგ კაცი თურმე მალავს თავის გენეტიკას მე ძალიან ბევრ სომხი მეგობარი მყავს პატივსენ აზერბაიჯანელებიც ყავს მეგობრები და არ ვიცი ბატონო მამუკა თქვენ მოგიწევთ მე მგონი ძალიან მალე თქვენს შობლიურ სომხეთში გადანაცვლებით საкатериულოს თქვენ არ დაგედუგომებათ დღესაი გიჟივით დაბოდა ხაზარათი თავის აი ამ დამქაშებთან ერთად სააპელაციო სასამართლოსთან ერთი ხუჯუა ვიღაცა მონახე ეს მოსამართლე რომლის გადაწყვეტილებასაც რა თქმა უნდა სააპელაციო სასამართლო დიდი ალბათობით გააუქმებს და ნახეთ როგორ აი ბოდიშთა გაფარჩაკებული არის თელი ეს ძაცმოძრავა ვერც ხალખી გამოიყვანეს ვერც დასაღწდენი აქვს სა ვერც არც ვიზალიბერალიზაცია გაგვიჩერდება. იმიტომ რომ ამ ყველაფერს, რასაც ევროპა აკეთებს და ჩვენს სამართლეს ის იყო ამერიკის კარნახით. და ჩვენ ამალე დავინახავთ, რომ თავად ამერიკა რუსეთთანაც მონახავს საერთოენას. ტრამპს ყოველთვის ქონდა საკმაოდ ისეთი ნორმალური ურთიერთობა პუტინთან და ეხაც ესე იქნება. აუცილებლად მოხდება გადაطويرtorchა რუსეთსა და ამერიკას შორის. არ არის გამორიც ხული რომ ის სანქციებიც მოეხსნას რუსეთს, იმიტომ რომ რუსეთ უკრაინის ომის დასრულება ნიშნავს რომ გარკვეული შეთანხმება მოხდება. რა თქმა უნდა, ამას ექნება ტრაგიკული გარკვეულად ヘルフェრი და თა ტრაგიკული იქნება უკრაინელებისთვის, იმიტომ რომ ქვეყანამ გაიღო უდიდესი მსხვერპლი და ამასთან ერთად დაკარგა ტერიტორიები და მოუწევს ამასა შეგუება. ეხა დაიცმება კითხვა, რომ რიストვისიომეთ თუ კი ეს ყველაფერი დაგვეკარგა. სხვაგზა აღარ ექნებათ მათ და მოუწევს ზელენსკის პასუხისგებლობა. იმ გაფლანგულ მილიონების გამო, მილიარდების გამო, არა მილიონების, არამედ მილიარდების გამო და მე ვთქვი კიდევაც ერთხელ რომ Selensky-ს საკუთარი ერი ფეხები ჩამოקיდებს და ესეც იქნება, მეგობრებო. ესეც იქნება აუცილებლად, იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია, სხვანაირად შეუძლებელია ეს მოხდეს, იმიტომ რომ ერთი რამე არის, როდესაც ჩვენ ამერიკა ამერიკის პოლიტიკაზე ვსაუბრობთ, ამერიკას ყოველთვის აქვს прагматиული პოლიტიკა ჩვენი ქვეყნის და საერთოდ თავისი геоპოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე. დონალდ ტრამპი იმით კი არ sazdoobs rom ra șirdeba amatuin ქვეყანას. დონალდ ტრამპი sazdoobs imiti ra șirdeba Amerikael khalks. და ამერიკა არასდროს არ გაიღებს მილიარდებს იმ პროექტში რომელიც არის წამგებიანი. ეხლა იმ ფულიში, იმ ფულიში ნეგ გადინება ამერიკიდან უკრაინისათვის რომელიც იქება წაგებიანი და ვეიცით რომ ვერანაირი რეზულტატი ვერ დადგება ეს ეს რა თქმა უნდა შეჩერებული იქნება ტრამპი ამ ყველაფერს გატრაპ ტრამპის პარტიამ გამოიმარჯვა სენატში კონგრესში უმრავლესობით მოვიდნენ ამიტომ მათ აღარავითარი პრობლემა არიქდებათ იმისათვის რომ ეს ეს ომი მათ შეაჩერონ და ამბობდნენ კიდევაც ჩვენ ამომ შევაჩერებოდოთ თ qua კიდევაც და ომი შეჩერება ამას ნიშნავს ახალი ერა იწყება მსოფლიოში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვეძლება უნიკალური შანსი, რომ ჩვენი ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისკენ გადავდგათ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის დაცვისკენ გადავდგათ ნაბიჯები. აღარ იქნება ეს LGBT გარყვნილების აглоმების ჩატარების მოთხოვნა. დაიხურება ის ორგანიზაციები, რომლებიც ამ ამის პროპაგანდას ეწევიან. ამ ეს კაცი დონალდ ტრამპი არის სწორედ ქრისტიანული და ოჯახური ტრადიციების ღირებულებების დამცველი პრეზიდენტი. და ამიტომაც ეცროლეს მას. ეცროლეს იმიტომ, რომ არ უნდათ, მისი გამარჯვება. და დღეს უკვე დგება საკითხი იმისა, რომ ასევე ამერიკაშიც შეიცვალოს ის დგომარეობა, რაც შეიქმნა აი ამ პოტო პერიოდში. აი გახსოვთ იმ ცნობილი რეპერის სკანდალი რომელშიც ჩართული იყო მთელი ჰოლივუდი, მთელი შოუბიზნესი, ესე იგი გარყვნილების სრული პროპაგანდა, პოპდეფის, აი ეს სკანდალი, რომელშიც ვიხილეთ, რომ ისეთი ცნობილი მომღერლები, მსახიობები بودند ჩართული, რომელიც რაღაც სიმბოლო ვარი მტყლასთვის, ხო? თან არა მხოლოდ უცხოები, აქ იყო პედოფილიაზე საუბარი. ამერიკაში ეს დასრულდება ჩვენ ამერიკა არაც გძულს და არც ევროპა გძულს, მეგობრებო. ჩვენ გძულს ამერიკის პოლიტიკა, რომელიც წარმოებდა საქართველოს და მთელი მსოფლიოს მიმართ. ყველგან ისინი ცდილობენ, რომ ის გაეტარებინათ, ის პოლიტიკა გაეტარებინათ და ის პოლიტიკა მოეხვია თავს იმ ქვეყნებისთვის, რომელიც ქვეყნებისთვისაც ეს მიუღებელი იყო და ზალადობით აკეთებდნენ ამას. ტრამპი რო ყოფილიყო ხელისფლებაში, ალბათ ის ომი წარმოхდებოდა, რომელიც დაწყებული იქნა უკრაინაში ჩემთვის არის გულდასაყვეთი რო ეხლა უკრაინას რო უყურებ მე ვარ ნამყოფი უკრაინაში თითქმის შემოვილი მივა მთელი უკრაინა და განსაკუთრებით აი გული მტკივა იმაზე რომ აი ესე გაჩანაგდა ყველაფერი და ეს გააჩანაგა აი ბაიდენის აი ამ შიზოფრენიულმა პოლიტიკამ იმიტომ რომ კარგად ვიცით რომ ეხლა ზელენსკი ამობს ვერ დაიწყებდა რომ არა რომ არა ბაიდენის ადმინისტრაცია ეს ლათელია ის რომ ყველა უკვე სხვაგვარად თაღიქوام სამ პროცესებს და ერთი არის კიდევ რომ თუ გვინდა ჩვენ რომ ჩვენი ტერიტორიულ ზონობისკენ აბიჯები გადავდგათ აუცილებლად უნდა დავიწყოთ სლა რუსეთის მიმართულებით გუშინ გაკეთდა განცხადება თქვენ კარგათი ცით სერგეი ლავროვისა რომელმაც თქვა რომ ის მ ესალმე პარლამენტის შედეგებს და მზად არის საქართველოს ხელისუფლებასთან რომ დაიწყოს დიალოგი. ჩვენ რამდენიჯერ უნდა მოვისმინოთ ბოლო-ბოლო ამ რუსეთიდან ეს განცხადებები, ხო უნდა ჩვენც გავაკეთოთ საპასუხო დაბიჯი რუსეთთან დაკავშირებით. ჩვენც ხომ უნდა მივიღოთ ის გადაწყვეტილება რუსეთთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ ეროვნულ ინტერესებს შეესაბამება, ხა დაკარგული გვაქვს ტერიტორიები და კაცი გვეუნება მოდი დავილაპარაკოთო და ვერ გავიგე ხა ჩვენ თუ არ დაველაპარაკებით ეს ტერიტორიები როგორ დაბრუნდება აი გაუგებარია უბრალოდ. მაგედან გამომდინარე მე ერთი რამი შემი ერთი რამი შემიძლია გითხრათ მეგობრებო რომ აა ის რაც ეს მოხდა ახლა გინა ჩვენთან არქივებში ჯერ პირველ რიგში ჩვენი არქივებიდან აქცენტი გავაკეთო. ეს იყო ქართული ოცნების აგრეთვე პილადად ბატონი ბიძინა ივანიშვილის აუდიტორები დაამსახურებდა რომ სამშვიდობოს გავედით ჩვენ. ჩვენ ფაქტობრივად ეხა გასულივართ სამშვიდობოს. ჩვენ ქვეყანას აღარ ემუქრება უკვე თითქმის არანაირი საფრთხე, იმიტომ რომ დამარცხებულია გ্লোბალისტური ომის პარტია ამერიკაში, დამარცხებულია საქართველოში ამ გ্লোბალისტური ომის პარტიის ფილიალი და მალე დადგება სამართლებრივი საკითხი აი ადამიანებისა, რომლებიც წლების განმავლობაში შეისწრუშდნენ ამ ქვეყანას. ყველუქს ნუ გონიათ თქვენ რომ პquila დაიბარეს ჯორი კარુરუა, თაკითხვაზე სუში. ნუ გონიათ თქვენ რომ ამ საქმეზე გამოძიება რომ დაიწყო პquila დაიწყეს გამოძიება. ქართულ 20-დან აქვს მიცემული ქართველი ხალხისთვის პიროვა, რომელს დამნაშავებდნენ და ისაჯონ. ეს საკონსტიტუციო უმრავლესობა საერთოდ არის საჭირო ამისათვის რომ აი ეს დამნაშავები დაისაჯონ. ამისათვის საჭმე საკმარისია ნებელობა და ამის ნებელობა მე მგონი რომ შესაძლებლობა სააქს იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით სწორედ ამის გამომის საქართველოს ხალხმა ხმა ქართულ ოცნებას რომ ერთხელ და სამუდამოდ ამოიძირკო ზირფესვიანათ ეს სარეველა რომელიც ჭამ საქართველოს ჩვენ რამდენიც არ უნდა მოუთიბოთ ეს ბალახი ყოველთვის ამოვა და ეხლა არის დრო რომ ერთხელ და სამუდამოდ ბოროტება ეს სიძულვილი ეს მტრობა ქვეყნისა ერთხელ და სამუდამოდ ამოიძირკოს. და ამაში ჩვენ ვიწ ყობს ხელს ის გეოპოლიტიკური მდგომარეობა, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, იმიტომ რომ ეხლა ბაიდენი რომ არ ყופილიყო საქართველოსი, დამერწმუნეთ რომ უკვე კარგახანია გასამართლებული იქდებოდენ ესენიც. ეხლა სააკაშვილის დაჭერა გასაგებია ბევრისთვის შეიძლება იყოს საფუძველი იმისა რომ სამართლიანობის აღდგენისკენ უდიდესი ნაბიჯი გადაიდგა იგივე ბაჩა ახალაიას დაპატიმრება ვანო მერაბიშვილი გიგი უგულავას უშიშროების შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობის დაპატიმრება ეს არის საკმაოდ მაღალი რეზულტატი მაგრამ ჩვენ ხედავთ რომ ეს არ არის საკმარისი ამათმა იმდენი დანაშაული ჩაიდინეს რომ ვხედავთ რომ ამათი დაპატიმრებაც არშველი საკმე, იმიტომ რომ ფესვები ძალიან მყარად აქვს გაგდგმული, მატ და საჭიროა რომ უფრო მეტად იქნას გაკეთებული საქმე ამ მიმართულებით. საპროკურატურაში უوامრავი საქმე დევს დღეს თაროზე და ეს თაროდან რა ჩამოღებულ იქნას წერდადებული საქმები და გამოძებული ქთას ის ადამიანები რომლებსაც ქონებები წაართვეს უნდა დაუბრუნდეთ ის ქონებები და ასევე ერთხელ და სამუდამოდ როგორც ეს ქართულმა ოცნებამ თქვა ამოიძირკო საქnatsმოძრაობა პოლიტიკური ველიდან და ასევე დადუმდეს ეს ნაცმოძრაობის საagitაციო მანქანები რომლებიც წამლავენ ქვეყანას ყოველდღე რო შხამი მოედინება دخელები უნდა არ მინდა თქვა ეხლა რასაც იმსახურებენ მაგრამ ის ხელები რომლებიც აფათ ხუჩებში შეураწყופას აყენებენ ხალხს და რაღაცა ყვირილიდან და წივიან და ეს არის რაღაცა სირცხვილი ჩვენს ქვეყანაში რასაც ეს ჩადიან მე არ ვიტყვი რომ ხელები დაამტრიობეთ კი არა რომ ჩვენ სამართლებრივ ქვეყანაში ცხოვრობთ მაგრამ აი იმ ხელების ფათურის და იმ შეураწყოფების გამო უნდა აგონ ამ ხალხმა პასუხი ტიტეული ადამიანი რომელიც ამ 32 წლის განმავლობაში ებრძოდა ქვეყანას აუცილებლად პასუხს აგებს და ის თვითონ დადგა და ამისი დასტურია და ამისი ოპტიმიზმი საფუძვლას იძლევა ეს არჩევნები რომელიც ჩატარდა ამერიკაში ჩვენ უკვე არღარა ენაერი პრობლემა აღარ გვექნება იმიტომ რომ მწوانه შუქიანთებული გვაქვს უკვე მწوانه შუქი აგuintო ამერიკამ და უკვე ვერავინ ਵღარ ჩაერევა ჩვენ საქმეებში და ვღარ მოგხდეს კოჰაბიტაციის. დღეს ჩვენ ამ თემებზე გვექნება საუბარი ჩვენ სტუმრებთან ერთად, მეგობრებო. და წარმოგიდგენთ ჩვენ